მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება წრიული ტარო ასეთ თემაზე. ასეთ თემაზე, როგორ გაგიმართლებთ ფინანსურად, როგორ გაგიმართლებთ პირადში, როგორ გაგიმართლებთ ჯანმრთელობის თვალსაზრისით და საერთოდ როგორ გაგიმართლებთ. ნახოთ აბა. წრიული ტარო. Რომელიც არის ძალიან მრავლისმთქმელი, რამდენადაც სხვადასხვა პოზიციებში სხვადასხვა ინფორმაციას იძლევა. Როგორ გაგიმართლებთ? ყველა მიმართულებით. Ნახოთ. Როგორ ხედავთ თქვენ პირველ რიგში, მოდით ესე შევეკითხოთ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Ნახოთ, როგორ ხედავთ თქვენ ახლა პირველ რიგში. პირველ რიგში თქვენ როგორ ხედავთ? აქ რა ჩანს? ეს არის, აი ნახეთ, ჩანხართ ესეთი, ესეთ მდგომარეობაში სიყვარული, ნუ რა გითხრათ ახლა, სიყვარულში არ გიმართლეთ? ხო, რაღაც აი ესეთი სიტუაცია. თასების რაინდი არის ამოტრიალებული საერთოდ. აი ესეთნაირად ჩანს. სიყვარულთან დაკავშირებით პრობლემები გაქვთ, ფიქრიანობა გაქვთ, შეიძლება საერთოდ არც არის ურთიერთობა. მიმდინარეობს საჯარო გაშლა, მე თქვენ ვერ ხედავთ, ეს არ არის პერსონალურ გაშლა, ამიტომ ვსაუბრობ აი ესე სხვადასხვა ვარიანტებით. შეიძლება ეს იყოს დასრულებული ურთიერთობა, შეიძლება საერთოდ არ იყოს არავინ თქვენ ცხოვრებაში. აი ამოდი ესეთი პიროვნება დაყირავებული აგესმით. ასე რომ ყოფილიყო, მაშინ ვიტყოდი რომ თქვენკენ მოდის ესეთი და ესეთი ადამიანი, რომელიც თქვენზეა შეყვარებული. მაგრამ არა, ამოტრიალებული ასე. ეს ნიშნავს რომ რაღაც დასრულდა, ან საერთოდ არ არის. აი ახლა ვნახოთ ჩვენ როგორ ხედავთ თქვენს განწყობას აი ასეთ სიტუაციაში. თქვენი განწყობა ასეთია, ნახეთ. ეს არის განკითხვის დღე. რაღაცის გამო სამყარო ითხოვს თქვენგან პასუხებს. გესმით? რაღაცის გამო თქვენ უნდა მოახდინოთ გადახედა თქვენი ცხოვრების, თქვენი ნაბიჯების, თქვენი საქციელის, თქვენი სიტყვების, თქვენი ნამოქმედარის გადახედვა, ასე ვთქვათ, უნდა შეიცნოთ საკუთარი თავი. ვისთვის რა გითქვათ, ვისთვის რა გიწყენინებიათ, რამდენადაც სამყარო მუშაობს ბუმერანგის პრინციპით, რასაც ჩვენ ვასხივებთ, იმას ვღებულობთ, რაც ჩვენ გავიცია, იმას ვღებულობთ, ვისთვისაც ჩვენ რა გვიკადრებია, იმას ვღებულობთ და ასე გვერდ შემდეგ ესმით. აი აქ ჩანს განკითხვის დღე. ეს არის, ასე ვთქვათ, კარმულ დონეზე ხდება გასუფთავება თქვენი ბიოველის, თქვენი ცხოვრების და თქვენი ენერგოინფორმაციული ველის. ეს განაცუდი კი არ არის, ეს არის კარგი, ეს არის შემზადება, რომ რაღაცა კარგი უნდა დაიწყოს. გასუფთავება ხდება თქვენი კარმული ველის. შემდეგ ვნახოთ რა ხდება. რასაც თქვენ ელოდებით მომავლიდან, ვნახოთ. რასაც თქვენ ელოდებით მომავლიდან, ჩემოვადრიალოთ. ეს არის კვერცხების დედოფალი, გამოწვევა, სამყარო ითხოვს თქვენგან რას? მეტ აქტივობას, მეტ სიბრძნეს, მეტ ჭკუას, მეტ გონებას, მეტ ინტუიციას ითხოვს. ნახეთ? აი ესე სამყარო ითხოვს ამეებს. და აგრეთვე რომ მიაქციოთ საკუთარ თავს ყურადღება, ცოტა მოწესრიგდეთ, ცოტა უფრო მეტად მიაქციოთ თავს ყურადღება გარეგნულად, ჩაცმულობით და ასე შემდეგ. რომ ну რაღაცნაირად რაღაც შეიცვალოს, ხო? ადამიანები ვიცვლით იმიჯს, რატომ? ეს არის საჭირო, რომ საინტერესო გავხდეთ მსმენელისთვის, თუნდაც საკუთარი შვილებისთვის. საკუთარ შვილებსაც უნდა დავენახოთ საინტერესოდ, მოწესრიგებული, რატომაც არა საკუთარ ქმარს ხომ საერთოდ სულ მოწესრიგებული უნდა დავენახოთ. არამარტო ქალები, მამაკაცებიც ქალებთან უნდა იყვნენ ყოველთვის მოწესრიგებული და როგორ ვიცით, სადაშორის ამ ბოლო დროს ხშირად ვახსენებ მამაკაცებს და წყინთ. მამაკაცებო, შემოკარგებო, რო გაუშვით ხოლმე ამ ღიპებს და წონას, ცოტა აკონტროლეთ თქვენი ღიპები და თქვენი წონა, იმიტომ რომ ცოდონი არიან ქალბატონები, ხო? მთელი ცხოვრება უნდა გიყურო თქვენ ამ ღიპიანს და ამ სუქნებს, ასე ვთქვათ, პუტკუნებს. და იყავით ფორმაში, შეინარჩუნეთ ფორმა. თქვენთვისაც კარგია, თქვენი ჯანმრთელობისთვისაც კარგია და თქვენი მეუღლისთვისაც
კარგია, ხო? ყველანაირად, ყველანაირად როი თქვენ ხელს შეგიწყობთ აი ეს თქვენი კარგი ლამაზი ფიგურა მოფერებაშიც, ლოგინშიც, სიყვარულშიც და ასე შემდეგ, ურთიერთობაშიც. Თქვენს მეუღლესაც გაეხარდება, რომ გვერდით მოწესრიგებული კარგი ფორმაში მამაკაცი მიყვება. Ეს მამაკაცებისთვის, ქალბატონებისთვისაც აუცილებელია, რომ მოწესრიგებულები იყვნენ. Აუცილებელია. Ეს არის საკუთარი თავის პატივისცემა. დილიდანვე რომ ადგება ქალი და ხალათით დადის დაძინებამდე, ეს არ არის ნორმალური ამბავი, ხო? Რომ მოწესრიგდები დილიდანვე, უნდა იყოთ მთელი დღე ესე მოწესრიგებული ფორმაში. Ეს მოქმედებს თქვენს განწყობაზედაც, როცა კარგ ფორმაში ხართ. თქვენს პოზიტივზე. Ვნახოთ აბა თქვენი პოზიტიური განწყობა, ვნახოთ როგორ ჩანს თქვენი პოზიტიური განწყობა, ვნახოთ თქვენი პოზიტიური განწყობა. Აქ ჩანს საერთოდ თქვენი განწყობა არის ძალიან დათრგუნული. Აი, ამოტრიალებული. Ძალიან დათრგუნული. Რაზე ფიქრობთ საერთოდ? Ფიქრობთ იმაზე, რომ დასრულდა ცხოვრება და აღარ არსებობს არაფერი, მორჩა. Აი აქ, აი ასეთნაირად კარგავთ თქვენ ენერგიებს, ნახეთ. Აი ენერგიები, თქვენი ენერგიები ნახეთ სად მიდის, უარყოფით ფიქრებში. ჩემოკარგევო, სულ გეუბნებით ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ ჩვენ თვითონ. ჩვენ თვითონ უნდა შევქმნათ ჩვენი ხვალინდელი დღე. ვიყოთ მოწესრიგებული, ვიფიქროთ ჩვენს განათლებაზე, გარეგნობაზე, პოზიტივზე, სიყვარულზე, მიტევებაზე, მოთმინებაზე. გვიყვარდეს ყველა, გვიყვარდეს ჩვენი მტერიც კი, მივუტევოთ. Გვიყვარდეს სამყარო, გვიყვარდეს ხვალინდელი დღე, გვიყვარდეს მცენარეები, ცა, დედამიწა, ცხოველები, ფისოები, ცუგები, გვიყვარდეს. Და ნახეთ რა კარგად იქნებით მერე. Აქ ჩანს ღვთისშეწევნა თქვენზე, მიუხედავად აი ამ თქვენი დათრგუნულობისა, თითქოს სწორედ აი ღმერთი ახლა არის თქვენთან ძალიან ახლოს. Da, ეცეთ რა არის, აინტერესებს როდემდე იქნებით ახლა ამ მდგომარეობაში და როდემდე მოახდენს, როდემდე მოხდება, როდემდე იქნებით ამ ძილში, ძილქუშში, ასე ვთქვათ, ძილბურანში როდემდე იქნებით. Აქ ჩანს სამყაროდან კიდევ ერთი გამაფრთხილებელი არკანი ამოვიდა, რომ თქვენ გააკეთოთ არჩევანი ბოლოს და ბოლოს. ნაბიჯს ვერ დგამთ. Საერთოდ საგნაციურ მდგომარეობაში ხართ. Გაქვთ რაღაცა მიზანი, მიზნები, კი ბატონო, მაგრამ ამისათვის თქვენ ნაბიჯს საერთოდ ვერ დგავთ და არც გინდათ, ამისი ხალისი არ გაქვთ. Აქ ჩანს კიდევ ესეთი კვერთხების ხუთიანი ამოვიდა, ეს არის წინააღმდეგობა. ოჯახში ან ვინმესთან გაქვთ წინააღმდეგობა, როცა ადამიანები თავისას ამტკიცებენ. თქვენ თქვენსას ამტკიცებთ, ის ადამიანები კიდევ თავისას ამტკიცებენ. Აბა ვნახოთ შემდეგ გადალახვა ამ პრობლემების, ამ ყველაფრის. კი ბატონო, რაღაცა წარსულში გადადის და ეს წარსულში გადასვლა ცოტა არ იყოს კინეულია თქვენთვის, იმიტომ რომ რჩებით მარტო. Შეიძლება უკვე დარჩით კიდევაც მარტო. თქვენთან რჩებიან ბავშვები. ბავშვები, სავარაუდოდ საქმე გვაქვს განქორწინებაზე და და იმის ლოდინში ხართ, როდის მობრუნდება კიდევ ან ის პიროვნება, რომელიც გავიდა თქვენი ცხოვრებიდან, ან ახალი პიროვნება, რომელიც შემოვა თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ, თუ არის ასეთი პერსპექტივა, რომ ახალი პიროვნება შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. ნახოთ. ახალი პიროვნება, რა თქმა უნდა, აი თასების რაინდი შემოდის თქვენკენ. თქვენ ცხოვრებაში მოაბიჯებს ეს ადამიანი გრძნობებით. სხვათა შორის, მე მგონი, თქვენც ამჩნევთ, შეიძლება ეხლავე იყოს უკვე ეს ადამიანი, რომელიც გითვალთვალებთ, რომელიც გიყურებთ. ვნახოთ, რა გაგრძელება ექნება, აბა. Რა გაგრძელება ექნება ადამიანი, რომელიც მოაბიჯებს, რომელიც დარწმუნებულია, რაც უნდა, ვისკენაც მიდის, ის ადამიანი დარწმუნებულია თქვენში. Ძალიან ლამაზად მოაბიჯებს. Რაც შეეხება თქვენს ასე ვთქვათ მცდარ ნაბიჯებს, ის ყველაფერი დარჩა წარსულში და მომავალში უფრო მეტად ჭკვიანურ ნაბიჯებს დგამთ. კი ბატონო, წყალქვეშა დინებები გინდათ გაჩვენოთ რა არის. წყალქვეშა დინებები, აი ნახეთ რა ჩანს. აი თქვენ და თქვენი პარტნიორი, თქვენ და თქვენი პარტნიორი და აი ეს არის
თქვენ დისტანციური ურთიერთობა, ასე ვთქვათ, მიწერმოწერა, საუბრები, აი რაღაც ესეთი, ორივეს გაქვთ ძალიან დიდი სურვილი, რომ ერთად იყოთ, მაგრამ რაღაცნაირად იკავებთ თავს, ალბათ უფრო კარგად გინდათ, რომ გაიცნოთ ერთმანეთი, ან და ვერ ბედავთ თქვენ, კი ბატონო, თავისუფალ ურთიერთობაში შესვლას ვერ ბედავთ. Ეს მენტალიტეტის საკითხია, კი ბატონო. Აქ ჩანს ნახეთ პირველი ენერგეტიკული არხი მულათხარა. Ეს არის სიტუაცია, როცა ადამიანი კბობას განიცდის, აი ამ მიწიერი სიამეებით, გესმით, აი მატერიალური კეთილდღეობა, ფინანსური კეთილდღეობა, ეს აღწევს ძალიან ისეთ მაღალ დონეს, მაღალ დონეებში ადის. Აგრეთვე, ну, შეიძლება სიყვარულიც, კი ბატონო, პარტნიორების, ну, არ ვიცი, შეიძლება ყავდათ, ან ყავთ პარტნიორები, პარტნიორი. Რაღაცა ესეთი. ორ შემთხვევაში აი მაღალზეა, გესმით, აი ეს მიზნების მიღწევა, ენერგიები, რაღაცა კვერთხები, ეს არის სექსუალური ლტოლვა. თქვენი სურვილი ჩანს, გესმით, თქვენი სურვილი და აი ამას აღწევთ ამ ყველაფერს. Რაც წარსულში არ ქონდათ, ეს გექნებათ მომავალში. ფინანსური კეთილდღეობაც გექნებათ და აი ეს რაღაცა პირადი საკითხები კარგად, რომ ვიტყვი, დაკმაყოფილებული იქნებით. Მაგრამ აი აქ რამდენად ჩანს დაოჯახება, ეს ცოტა მეეჭვება, რამდენად თქვენ ზურგით გახართ ტაძართან და ტაძარს ესეთი ცხოვრება არ მოსწონს. Აბა ვნახოთ დაოჯახების თემა მომავალში. დაოჯახების თემა მომავალში. Თქვენ დიდ ენერგიას ხარჯავთ. Თქვენ დიდ ენერგიას ხარჯავთ თავისუფალ ურთიერთობაში, თავისუფალ სიყვარულში და რაც შეეხება გულით და სულით სიყვარულს. Ის ან არ დაინტერესებთ, ან საერთოდ მე რამდენი პლანზე არ ვიცი. Მაგრამ ყოველ შემთხვევაში გული და სული ციყვარული აქ არ ჩანს თქვენ ცხოვრებაში. ღვთისმადლი, რომელიც მოდის თქვენკენ, კი ბატონო, ნახეთ, აქეთ კენარი და ესე მოდის და გაგისწორდებათ. იცით რა არის, მაინცდამაინც ახლოს არ არის ეს ღვთისმადლი, ცოტა შორს არის, აი ასე. შორს არის, მაგრამ თქვენს გზაზეა და აუცილებლად მოვა. აბა ვნახოთ, რას მოიტანს ღვთისმადლი თქვენთან. რას მოიტანს ღვთისმადლი თქვენთან. Of, როგორი რაღაცები ამოვიდა აქ. Მოდით რა, დავიტოვებ უფლებას და ამას არ გავასაჯაროებ. Ეს შეიძლება ეხებოდეს ჯანმრთელობის თემას. თქვენ თვითონ საერთოდ ჯანმრთელობასთან არ მინდა ხოლმე ტაროთი საუბარი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით არ მინდა. აი აქ ამოდის უფრო მატერიალური საკითხები, უფრო სიყვარული, ნახეთ წითელი ფერები, აქ ესმით წითელი და წითელი ფერები. Და აგრეთვე ამოვიდა ну რაღაცა ესე სამწუხაროდ აი ეს და ესეთი დაჭრილი გული. იმიტომ გითხარით ზღანაც, რომ აქ თქვენთვის პრიორიტეტი არის უფრო მეტად აი ესეთი მსუბუქი თავისუფალი ურთიერთობა პარტნიორთან და არა სიყვარული, გესმით? იმიტომ რომ სიყვარულში თქვენ სრული კრახი განიცადეთ, წარსულში და აღარ გინდათ უკვე სიყვარული. აღარ გინდათ ის სიყვარული, იმიტომ რომ თქვენ გულის ტკივილის მეტი არაფერი არ მოუტანია თქვენთვის. Ай ам თქვენს დიდ სიყვარულს. Ай ასეთ შემოკარგებო. ჩვენი დღევანდელი საჯარო გაშლა ასეთნაირად დასრულდა. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად. დიდი მადლობა რომ მისმენდით. ვინც იწერს ტაროს არხს, დიდი მადლობა ყველას. ვინც ახლა იწერს და ვისაც გამოწერილი გვაქვს, ყველას დიდი მადლობა. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და ლაიქეთ, მოიწონეთ. თითოეულ თქვენი ლაიქი უნიშნულოვანესია. თქვენთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება და კარგად ყოფნა. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343, ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში დამირეკეთ, რომელსაც გაწყობთ რომ აქედან რომელიმე აპლიკაცია, დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Online-ში ვიდეოს არის საშუალებით, აი როგორც მე მხედავთ ეკრანზე, აი ესე დამინახავთ და კითხვებს დაუსვათ ტაროს და მიიღებთ ინფორმაციას, ამ ინფორმაციებით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. Minda gisurot jamtelobă, bednireba, kargat khopna da, khtis shetsevna, konodet. Momoval shekhovit ramde.